გამარჯობა კიდე, ესე იგი, ციგნი საქართველოს მუამბის საკითხავს ვაგრძელებ. და ვინც უსმენდა და ვინც დაინტერესდა ამ ციგნის შესახებ, იმათ შეუძლიათ რომ კიდევ გააგრძელონ მოსმენა. როგორც მოწმეები საკითხავს ვაგრძელებ, მოკლედ პირველი ნაწილი წავიკითხე და ჩავწერე და გამოვაქვეყნე, ვიდეო არის YouTube-ზე და რავი, საქართველოს მუამბე მოძებნეთ და როგორც მოწმეები გადმოგცემენ თავის მოღვაწეობა ამ წმინდა მამამ, ბიძინა კერატიშვილზეა საუბარი. ამ წმინდა მამამ დაიწყო საგარეჯოში თავის საშინელი რეპუტაციის მქონე ოჯახის ნაძირალა წევრებისა და მათი ბოროტმოქმედი მეგობრების წრეში, რომელთაგან მემკვიდრეობით მან ნაძირლობა, ბოროტმოქმედება და მაღალთმაულობა მიიღო. ბავშვობაში იგი თავს აფარებდა საგარეჯოს წმინდა დოდოს სახელობის ეკლესიის წინამძღვარ არქიმანდრიტ ევგარი დიასამიძეს, რომელიც მას მფარველობას უწევდა და იცავდა ბოროტი დედინაცვლის დევნისაგან. მისი რამდენიმე ფანატიკოსი დახმარებით იგი დაუახლოვდა და საცხოვრებლად გადმოვიდა ჭოროხის ქუჩა ნომერ 7-ში მცხოვრებ საეჭო რეპუტაციის მქონე ბნელი ფანატიკოსების ბარბარე და ელზა ჩეჩელაშვილების ოჯახში. მალე ბარბარე დარწმუნდა მის აღვირახსნილ მამათმავლობაში საეჭო პიროვნებებთან კავშირისა და ბევრჯეს პერმით უკანა მხარის გასული შარულის და საცვლების დანახვის გამო მათი ოჯახის მეგობრებმა მას შეატყობინეს აგრეთვე ის, რომ იგი მრავალჯერ უნახავთ საპირფარეშოებში მამაკაცებთან გარყვნილ მოქმედების წამოწყების ცდის დროს. აღშფოთებულმა ბარბალე ჩეჩელაშვილმა ქვეყანას მოსდო ეს საზღარი ამბავი, მაგრამ აქ საქმეში ენერგიულად ჩაერია მისი ქალიშვილი ეზა, რომელმაც განსაკუთრებული ჭალებში ღვთისმოსავობა გამოიჩინა. არ დათო დედას ბიძინას ოჯახიდან გაგდების ნება და ღვთის მიერ მის დამი მიძღვნის შვილად გამოაცხადა ბჭყალებში, რა თქმა უნდა. მოგვიანებით იგი დაეხმარა გამდიდრებულ და გაგაბობულავებულ ბიძინას ჭოროხის ქუჩა ნომერ 7-ში გაიკ ჯანიანისაგან რამდენიმე ოთახიანი ბინის შეძენაში. თვით ელზა ჩეშელაშვილი მოწმეებისათვის მრავალჯერ უთქვამს ხოლმე, რომ ბიძინა კერატიშვილის ოჯახში ხშირად იკრიბებოდნენ აღვირახსნილი და ზნედაცემული მამათმავლები და მეტად საეჭო პიროვნებები. ჩეჩელაშვილების ოჯახიდან ბიძინა კერატიშვილი წაყვანილ იქნა ჯარში, საიდანაც განთავისუფლებულ იქნა 6-8 თვეში მისი თვითქმით მორწმუნეობის გამო, რისთვისაც იგი ისე საშინაც სცემეს, რომ სამატყოფოში მოხვდა, საიდანაც როგორც დაავადმყოფებული გამოეწერა და განთავისუფლეს სამხედრო ვალდებულებისაგან. ნუ გასაგებია რა თქმა უნდა. კარგით, ეს და მე კიდე გავაგრძელებ დანარჩენს.